საკვების მიღების შემდეგ ეგრევე არასდროს არ დაწვეთ, არ წამოწვდეთ, არ დასხდეთ, არ დაიწყოთ ტელეფონის სქროლა, თუ გინდათ რომ კიდევ უფრო უარესად არ დააზიანოთ ის ძარღვები, რომლებიც კვებავს თქვენს გულს, თვალს, თავის ტვინს, თირკმლებს, ქვემოკიდურებს და თუ გინდათ რომ არ გაიზარდოთ რისკი ისეთი დაავადებებისა, როგორიც არის სტენოკარდია, მიოკარდიუმის ინფარქტი, მხედველობის დაქვეითება, გარდამავალი იშემიური შეტევა, ინსულტი, თირკმლის უკმარისობა, პერიფერიული არტერიების დაავადებები. ამ დაავადებებით საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი იტანჯება და იღუპება. აი ნახეთ რა არის რჩევა. საკვებს როგორც კი მიიღებთ, ბოლო ლუკმის მიღებიდან 10 წამში არ გადააცილოთ დრო, 10 წამში წამოდექით და მომდევნო 10 წუთი იმოძრავეთ. არც ნახევარი საათი, არც ერთი საათი, არც რაიმე სპეციალური მოწყობილობა, არც რაიმე ვთქვათ მედიკამენტები, არა, არა. მომდევნო 10 წუთის განმავლობაში უბრალოდ იმოძრავეთ, დამიჯერეთ ასე თქვენს არტერიებს ძალიან გაუფრთხილდებით. 2023 წელს სტენფორდის უნივერსიტეტის მიერ ჩატარდა ესეთი გამოკვლევა. მათ ნახეს, როცა ადამიანი ვთქვათ საკვებს მიიღებდა, საკვების მიღების შემდეგ 15-30 წუთში სირში იზრდებოდა გლუკოზის რაოდენობა. ამას ქვია საკვების მიღების შემდგომი, ანუ პოსტპრანდიული ჰიპერგლიკემია. ეს ეხლა ვთქვათ, ეს ერთჯერად მომატებული გლუკოზა, რა თქმა უნდა, ჩვენს სხეულს არ ავნებს, მაგრამ როცა იზრდება ვთქვათ დღეში სამჯერ მთელი ცხოვრების განმავლობაში, ის მომატებული გლუკოზა, რა თქმა უნდა, სისხლძარღვებს აზიანებს წლების განმავლობაში, მაგიტომაც არის, რომ ასაკთან ერთად ძალიან ბევრი დაავადების რისკი იზრდება, ეხლა მე რაც ჩამოვთვალე შესავალში. ხო და ეს მომატებული გლუკოზა ერთი მხრივ არაფერმენტული მექანიზმებით უერთდება გლუკოზას, უერთდება ელასტინს, უერთდება ენდოთელიუმში არსებულ ცილებს, ხოლო მეორე მხრივ ფერმენტული მექანიზმებით ალდოზის რედუქტაზით გარდაიქმნება სორბიტოლად და ასე აზიანებს სისხლძარღვებს. ასევე სხვა მხრივაც ეს გლუკოზა არა მარტო წვრის სისხლძარღვებს აზიანებს, ანუ აზიანებს არა მხოლოდ ბადურის სისხლძარღვებს, თირკმლის სისხლძარღვებს, ვთქვათ, და ნერვების მკვებავ სისხლძარღვებს, ასევე აზიანებს სხვის სისხლძარღვებსაც, იმიტომ რომ ხელს უწყობს განვითარებას ათეროსკლეროზის და აზიანებს ხოლმე მუცლის აორტას, საძილი არტერიებს, ასევე აზიანებს ხოლმე ხერხემლის არტერიებსაც, გულის მკვებავ სისხლძარღვებს, როგორც არის ვთქვათ კორონარები და ამიტომაც არის, რომ ადამიანებს ასაკთან ერთად ეზრდება ძალიან ბევრი დაავადების რისკი. მაგიტომაც არის, რომ ვთქვათ, მეზობელი რომელიც ყავს ვთქვათ ასაკოვანი, იმას აწუხებს ხოლმე გულის დაავადებები, აწუხებს ხოლმე ნევროლოგიური დაავადებები, აწუხებს თირკმლის პათოლოგიები, აწუხებს ქვემოკიდურების დაავადებები. ხო და რა თქმა უნდა ამ დაავადებებს კიდევ ბევრი სხვა რისკ ფაქტორი, ეხლა სწორად გამიგე, აქ კიდევ ბევრი სხვა რისკ ფაქტორია, მაგრამ ერთ-ერთი რამაც შეიძლება ასაკთან ერთად დაგიზიანოს სისხლძარღვები, სწორედ რომ ეს არის მომატებული გლუკოზის რაოდენობა სირში. ამიტომ როგორც კი ვთქვათ საკვებს მიიღებ, თუ გინდა რომ აი ეს არტერიები დიდხანს შეინარჩუნო, მომდევნო 10 წუთი უბრალოდ იმოძრავე. რა მოხდება ამ დროს? რა მოხდება და ისევ ინსულინის ზემოქმედებით ჩონჩხის განივზორიანი კუნთები აი ამ გლუკოზას ინტენსიურად აითვისებს. ანუ ეს გლუკოზა გადამისამართება ეხლა უკვე უფრო მეტად კუნთებისკენ, ვიდრე მხოლოდ ღვიძლისკენ. იმიტომ რომ როცა ვთქვათ ადამიანი ვთქვათ არ მოძრაობს, ხომ? ეს გლუკოზა შევა ღვიძლში, იქ ინსულინის ზემოქმედებით ეს გლუკოზა დამარაგდება როგორც გლიკოგენი და დანარჩენი ეხლა რაც უკვე ვეღარ დამარაგდება და ვეღარ დაიწვება გლიკოლიზში, მერე გადამესამართება უკვე ცხიმების სინთეზში და აი ასე არის რომ მწვანეში საბოლოო ჯამში იმატებთ და არა მხოლოდ იმატებ, ეს გლუკოზა სანამ ის ღვიძლის მიერ აითვისება, სისხლძარღვებს გიზიანებს. ამიტომ ყოველთვის იმოძრავე საკვების მიღებიდან მომდევნო 10 წუთის განმავლობაში. ეს რჩევა, აი დამიჯერე, გაჩუქებს ძალიან, ძალიან, ძალიან ბევრ დროს. გაუზიარე ასევე სხვებსაც.